კი, ახლა პარლამენტის თავმჯდომარეს ვიცოდეთ სტუდიაში და მას გამოვკითხავთ დეტალურად ამ სამი დღის პერიპეტიებს. Ძალიან საინტერესოა, როგორი იყო ამ ოპოზიციონერებთან ყველა ბრალდებაზე, რომელიც ოპოზიციონერებს აქვთ პირველ რიგში კლანს, ეგრეთ წოდებულ სასამართლო კლანს იცავს ქართული ოცნებაო, ამაზე საუბრობენ თქვენი ოპონენტები, ხელს მონასმელი გექნებათ. Ბრალდება ბევრი იყო ამ დღეების განმავლობაში და გარემო იყო საოცარი, ესე იგი ოპოზიცია სრული შემადგენლობით. დიახ, იშვიათობა გამონაკლისია ხოლმე, რომ ასეთი მრავალრიცხოვანი არის წარმოდგენილი დეპუტატები პარლამენტში. Და არა მხოლოდ რაოდენობრივად, არამედ სხვა ჩვენ შინაარსობრივითაც გამდიდრებული იყო ამ დღეებში დისკუსიები, ჩვენ გუშინაც კანონპროექტების განხილვის დროს. Ჩემ და გასაკვირად საკითხებზე კანონპროექტებს, რომელზეც არ ველოდი, რომ დიდხანს გაგრძელდებოდა მსჯელობა, გაგრძელდა საკმაოდ დიდი ხანი, ვინაიდან კითხვები დაისვა რახან. ანუ გიხარიათ, იყვნენ ხო, როგორ ჩანს, ზოგიერთი დეპუტატი რახან იქ იყო ბარემ კითხვას დაცვა და დაინტერესდა საკითხებით, ასე რომ ძალიან კარგი ფიქრო, რომ მათაც არგებს და რაც მთავარია უპირველეს ყოვლისა მათ ამომრჩეველს არგებს ის, რომ ისინი არიან სტომათა დარბაზში და ჩართული არიან კანონ შემოქმედებით პროცესში. ბრალდებებზე რაპასუხი გაქვთ. კლანს იცავს ოცნება და ამ ჩაგდებით უფრო მეტი გამოჩნდა, ვიდრე საგამოძიებო კომისიაზე გამოჩნდებოდა. ოცნება შეშინებულია და ასე შემდეგ. აღარ ჩამოყვები მთელი სამი დღის განმავლობაში გაკეთებულ განცხადებებს. არა, რა თქმა უნდა, ეხლა ენაზვალი არ აქვს და ეხლა რა სათქმელს მოიფიქრებენ. ეს შეიძლება წინასწარაც ყოფილიყო განჭვრეტადი, მაგრამ სინამდვილეში ხომ ძალიან მარტივად არის საკითხი და ამ საკითხზე ჩვენ საუბრობთ უკვე რამდენი ხანია და მათ შორის ამ დღეების განმავლობაში. რა ხდება სინამდვილეში? ეს საკითხი ნაციონალურ მოძრაობას ჯერ კიდევ შანშან ივნისში ჰქონდა დაყენებული საგამოძიებო კომისიის სახით ერთ-ერთი ასპექტით, ასე ვთქვათ. იმის შემდეგ თითითიცე არ დაუკარებიათ, რომ გამოეტანათ პარლამენტზე, ვინაიდან მაშინაც რაღაც აქტუალური საკითხი იყო, ახლა ზუსტად აღარ მახსოვს და ასე ვთქვათ, იმპულსურად წამოაყენეს საგამოძიებო კომისიის შექმნის იდეა, შემდეგ თავადვე მიივიწყეს და მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე შევახსენე, არც კი გამოიტანეს პლენარულ სხდომას. რატომ გამოიტანეს ახლა? იმიტომ რომ საბაბი გახდა და სიგნალი მათთვის გახდა უცხო ქვეყნის, სხვა ქვეყნის სახელმწიფო ინსტიტუტის რაღაც ქმედება. აი ამას თუ დაუფიქრდებით, ხო ხვდებით თუ რამდენად არასერიოზულ მდგომარეობაში არის თავად ოპოზიცია და პრინციპში დაუფიქრდებით და გადავხედავთ ჩვენი 30-წლიანი დამოუკიდებლობის ისტორიას, ფიქრობ რომ დღევანდელი ოპოზიცია არის ერთ-ერთი ყველაზე უნარო და ერთ-ერთი ყველაზე არაპატრიოტული ოპოზიცია. მე ფიქრობდი ამ დღეებში და განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ეს გადაწყვეტილება სანქციების გამოვიდა და რეაქციები ვნახეთ, ხომ? ეს ჩვენი 30-წლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში ფიქრობ, რომ რაც არ უნდა დაპირისპირება ყოფილიყო, ყოველთვის ჩემი პირადი შეგრძნება იყო, რომ იყო ეს ქართველების ერთად ყოფნის რაღაც შეგრძნება, რომ მაშინ, როდესაც გარედან ხდება შენიანზე შეტევა, მაშინ მინიმუმ სოლიდარობას იჩენ ადამიანი და მინიმუმ გვერდში უდგები ერთმანეთს ქართველები. აი ამ დროს ეს სხვა ახალი არ არის. ეს ბოლო ერთი წელი ჩვენ გვესმის მათ შორის, როგორ ითხოვდნენ საკუთარ ქვეყანაზე ცეცხლს იწვევდა, ასე ვთქვათ, ოპოზიცია, რომ დაასანქცირეთ ჩვენ ქვეყანა, დაასანქცირეთ ეს, დაასანქცირეთ ის. პირველად ხედავ და არც ერთ ქვეყანაში არ ხდება, რომ პოლიტიკური ასე ვთქვათ ჯგუფები, პარტიები ოპოზიციამ შემთხვევაში უცხო ქვეყანას ეხვეწება, რომ რაღაცაა დაგვსაჭირო. ამაში შეხოთეშურის გეთანხმებიან დღეს თავად აღიარეს, რომ მათ იმუშავეს ამ სანქციებისთვის, იყო დეკანოიდის განცხადება სხვაებიც იმის თაობაზე, რომ მიაწოდეს ინფორმაცია. ეს საბაბი რომ არის, ასე ვთქვათ, საგამოძიებო კომისიის შექმნის ხო ეს სანქციების თემას, ამასაც თავად ამბობენ და ამბობენ, რომ აუცილებელი ახლა შეიქმნას კომისია, მაგრამ მთლიანად ეს ყველაფერი შეფუთული არის დემოკრატიის გადარჩენის იდეით, ევროპული და ზოგადად დასავლური მომავლის გადარჩენის იდეით, ამბობენ, რომ აუცილებელი ახლა გაერკვეს ყველა დეტალი, უბრალოდ კანდიდატის სტატუსს ვერ მივიღებთ, მაგალითად აი ესე აყენებიან საკითხს. ხო, უბრალოდ სკოლის მიზანი რა არის გაურკვეველი და ჩვენ ვისმენდით მათ შორის განცხადებებს დეპუტატების მხრიდან, რომ ეს კომისია ერთი ვერსიით უნდა შეიქმნას იმისთვის, რომ მტკიცებულები შეუქმნას სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებას, რომელსაც როგორც ჩანს არ აქვს მტკიცებულებები. ეს კომისია უნდა შეიქმნას, იმიტომ რახან სახელმწიფო დეპარტამენტთან თქვა, ჩვენ ეხა ვალდებული ვართ, რომ რაღაც გავაკეთოთ. ჩვენ თვითონ უნდა გამოვასწოროთ პრობლემები მართლმსაჯულებისთვის. კიდევ ერთხელ ამ დამოკიდებულებაში, არ ვიცი, არ მინდა რაღაცნაირად ძიმედ შევაფასო, მაგრამ ანუ არიან ეს ადამიანები, არიან საქართველოს პარლამენტის მეათე მოწვევის პარლამენტის წევრები.
Este așa, uite, este privilegia. Dar mă adgândesc, șen halc, șen amorcevos, sacanul organoși. Te istorie, zahat, monaco, eci, condes, șen zahat, șen cuecanis, bedir balze, condes, galcoli, gaulele. Este așa, uite, este patevi, da, uite, este pasus gebloba. Da, am pasus gebloba, este gaplangua. Uțho cuecanis, gadec, cotilebe, se dacnobit, politicul, tristesnic, se atschobit. Ez iseti ara patriotul ceoare, dar imdenat, am spus, arețareba, cartul Hasie și arețareba, dar cartul politicul, istoria și arețareba, omleți o zdați, ez gamaloba și conda, ase, cuerdit ureba, schoagan, da, israsit uis, israsit uis, israsit uis, dar sa cu trai tauida. Chidert, ce tu șeuhe, tai bolo, iertiți ez gamaloba și sat condat gamtoabe politicul, ase, ca trebuie la ea sa cetrei, cu gare de șemotani sa cetrei. David scot, da, gavi senot. Ucraina este în Dakaușile, Mohali se abizgamzează în Dakaușile. Pirueli, asta e cu atât, ai bolul ertis, ești cam învățat, omidai, ce omidai, ce omidai, ce omidai, pirueli se agătri cu es, sa rogul și omidai, garidan și omidai, tema e cu Mohali se abizgamzează, garidan e cu es, alga, se tolis, da, amt alga, zec, am ajuns domașe, e sana mașină, opoziția. Statul se cigive, e cu da, ahlat, zustat, e cigive, e garidan și omidai. Am și trăvași, i sinim, când e ambopturom, vermo, mi sminet, concretul e argumente, mi magram, opoziția, ce are mod gelebi ambopturom. Sancțiile, musa martelebis, comisia aris ertaderti șansi, gair cu esi martele, dar realurat axtuara am sancțiile psapuzuale. Ai am motivit ați cadebe nisini comisii și ecnasrom, storit sa parlamentul comisia se axis mandati, romasa ce uzlia gamuzieba, dar romasa ce uzlia și degizda deba axtuara ambral debe psapuzuale. Anul rodesa da gabrale benom harspilu, unde și ecna comisia, da am chisorul arharspilu, ai să resis midgomele. Sinam duleș, sakme imașii arisom, kider, asul geologis, kauc nobire, belobastan, guachuen, sakme, es halhi, opoziția. Ideea și matim izani aris, helisupleba și mosva. Drogul ar mogit genia, drogul șeileba, cartonul halhma, helisupleba și moușvas, is politicul, džgupevi, romlepsac, imhele gageba arak, sahemci poebriobis, romlodesac, șeni marca džulebic, almadges, șeni stinaunde, pretenzie psake nebe. Minimum, hona, iki, hona, amisul, care amint, kit se vole varistual, cartul e odsneba, hona, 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 ce n-am pretenzia, svakar, da, amint, hona, svakar, sadarist, kit se vole vebi. Romelim e opozicionist, care mogi smeniat, erti, kit hona, maic, Americii și Ertul, statele, salmat, gnezi, mi-ar tot sadarist, kit se vole vebi. Ca să fie bine, ora sunt se vole vebi, ze, el ce sunt oameni, jurnaliste, kit hoepsta, sadarist, pasul, hoepsta, sa gulda gulo, ce mulțumim, bacea tarda, rom, șeva, grobet, informație, umbrau, le-o, ba, sađar, od helmisat, udomia, da, stori, da, mi-și emde, gada, ugzani, caham, cipom, divas, da, ce un am informație, bi si stori, sunt americii, sunt armomat, geneli, am să am jurnaliste, bi si stori. Ce un aruar, tragat, religiu, gaertie, ne-am bași, sadarist, menit, sklebe, se sakit, hevi, ce un sakve guax. Sisli samartlebri danashaulis braldebastan da samtsuharot Amerikis Sheretebulis Shtatebis Elchi iqenebs zalian mdzime terminebs konkretuli individebis mimart korumpirebulebs ayam terminit ixsenieps mas is mokmed mosamartlebs rats aris ratkmaunda absolutad miugebeli da kide etkhal ar aravin chven mokhalakebs artvis ghirsat rom tsarudginos mtkitsebulebebi amasan dakavshirebit chven arvart Religiul gaertele mașii s-a adresat mena ikne voda sakmarise, ce un sakmar guac, salim, zimebral de beptan, dar rodesat pretenzia, sakmar se schom, ne bismeri urtiertobis minimumi etici standardia. Ikne baes, adamene pșuri urtiertoba, megobrul urtiertoba, samsahure urtiertoba, partiul urtiertoba, kwekne pșuri, ismin sakmar pretenzia, man unac amohanos kicebulebe, moitanos kicebulebe, tukim kicebulebe, araris motanili, este ghi pretenzia, sarak sapuzali. Ce s-a bamisat? Manam sana marikne bețarmut gen kicebulebe, ratkmaunda, ceotis miurebeli, aris aseti, ria, tavdaskmebi, cartul, mosamartlebis, mimi. S-a interesat și aris rom, sancție, tanda ca și revit miurebeli, gadec cotele bișem, de gelci, tegnani, acti urup, zaram hold, gans, hade pe bizdone, zi, o șeho drăbit, barbsa, julebi, sistemi, sarumat gen leptan, sa constituție, sa samartul și trebuie să manăm de o justiție și mahle sapciu și ce hotrai e srag za un iliet cu rogor și a presă. Mă vergăt cu samțu haru, aki de ertel este tamu, aki de buleba rați ce au hedat, mes mas priada tați mu axene rom, tăp tsagero tați cui rom sakartvelo. Aris Americii și Ertebul Statebis, Hvelaze, Sando, partenerii regiuni și Bolos, da, atiță Elia, mașină de Crăciun, da, mă uite, povit. Sakartvelo, Americii și Ertebul Statebis, Tanerta, da, Americii, Jaris, ca se Tanerta, Perutskal, Certoși, Ibrzoda, da, Sakartvelo, Tavisic, Ili, Mačuri, Sishidam, Scorpil, Gaigo, Sopliom și Dobistis. Da, Acuena, Ketil Sedeseri, partenerii, da, mă uite, Rogori Aris.
ამის საპასუხოდ, ასეთი გადაწყვეტილება, ასეთ დროს და ასეთი დამოკიდებულებით, რომ არავინ ღირსად ართულის ქართველ ხალხს, რომ როდესაც მის მოსამართლეებს ეძახიან, კორუმპირებულებს იმეორებენ ამ ბრალდებას, ღირსად ართულის ქართველ ხალხს. Aravin, maturist, aravin rom, tkicebule bebic, arut ginul, minimum utharul, ai amitom, ai siho, ce mi s-a pus zveli. Es aris, atunci când am zis, es, meores, es gasakuri, aris. Americii șertebuli, state, biselci, eu sa hureba, americii șertebuli, state, es interese, zis, sakartolos interese, bis cam trebuie, ratkvon, da, aris. Zis, eu, sakartolos elce, bihom. Americii șertebuli, state, biselci, angreș valdebuli, americii li halchistina, și is arari valdebuli, angreș valdebuli, cartoli halchistina, și da, ca să gebeau, misi damoki de buleba, schoaneri aris, vidre chuengua, cartoli politico, se vis, cartoli halchistan, muadis, chuengua, angreș valdebuleba, halchistina, și de pasul zgeba, halchistina. Es ca să gebeau, am angreș valdebuleba, elce argzos, cartoli halchistina, tumca. Ai spartnioruba, ჩვენ ქვეყნებს შორის იმსახურებს იმას, რომ ის დამოკიდებულება, რაც ჩვენ ქონდა ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ, ყველა ამ ცხელწელში თუ სხვა მხრივ და მხარდაჭერა და პარტნიორობა, ეს პარტნიორობა იმსახურებს იმას, რომ საპასუხოდ მტკიცებულებები მაინც გასამოდა. Კიდევ ერთხელ, პრობლემა გადაწყვეტილებაში თავისთავად კი არ არის. ამერიკა თავის გადაწყვეტილებას მიიღებს, მას აქვს თავისი წესები, ჩვენს სავიზო შეზღუდვები შეიძლება ჰქონდეს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი მოქალაქე იცით, რომ არ იქნა დაშვებული საქართველოს ტერიტორიაზე, ეს ყველა ქვეყანა იღებს გადაწყვეტილებას. Პრობლემა იმაში არის, არა გადაწყვეტილებაში, პრობლემა იმაშია, რომ ართულის არავინ ქართულ ხალხს ღირსად, რომ მტკიცებულებები წარუდგინონ ამასთან დაკავშირებით, ეუბნება. Პირდაპირ ეს არის განაცხადიო, მე დავაბრალებ. Da, tu crezi că ești scăzut în ambalaj. Asta știi, tu crezi că ești scăzut în ambalaj. Mă rog, este ara sancție, bine, am să avizo, șezgod, a e ca dar rotul, ta șerbile, bine, nu e ca dar rotul, galco, tu da, ca să gebi, ta vizo, și n-ar și șele bart, tu sunt sam, am să uite, zgan marte bagake, ta rom, inai, n-ar cartul, n-ar și pida prin șesat, cu si inglisuri, terminisa, designation, n-ar zgamă, e neba, am dros, ara, lista, scot sancția, titarna. Tu sunt sam, ta vizo, și n-ar și, dar cum de zime, gada, scot le bagake, de trei, o să partneri, șens, mosamartles. Pirdapir, moșavac, health issues, prals, adeps, tam tkice, ertim tkice, boleba, sa carcar, mogit, ja, se sad konda, ara, istoria. Shvate shuri, sa im, jutro ima sad, nekav šrevit, nam dat sanduari, sa to teskuleba, dres, čujem bačuri, dres, iho tukušine, komentari, gavar kujetrom, როგორც ჩანს, ეს არის ინიცირებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ, ეს პროცედურა, და როგორც ჩანს, საელჩოს მიერ ჩატარებული ანალიზი, ასე ვთქვათ, რომელიც ამას დაედო საფუძვლად, ყოველ შემთხვევაში, მე ასე გავიგე ამერიკის ელჩის განცხადებები. Am analizat, ce s-a întâmplat de vreo 10 ani, absolut tot, dar tot vreo am analizat. Iert magazin, mă uitam, s-a dat absolut tot, ați tenit liaris, analizi realuba. America și Poli, da, de Sahar, ce departament, Bolu, Angali, și Romet Sahar, tot ce e voda, e cu acțerele, Sahar, trebuie jurnaliste, mi-am dat tau da să vedem, e cu Mokoanil, șem ți rebuli, erau de nume, tu m-ți atertmeti, pacte, e cu jurnalistul Sahar, nu vizgamo, jurnaliste, tau da să vedem. Da, e cu Mokoanil, iert aderti magaliti, rogorți, როგორც ჩანს, მათი გადმოსახედიდან ყველაზე ცალსახა მაგალითი, როგორ ესხმიან პოლიტიკოს. Და მაგალითად იყო მოყვანილი, გახსოვთ თქვენ ერთ-ერთი ინციდენტი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ტერიტორიაზე მოხდა, საქართველოს პარლამენტის წევრსა და ტევ პირველის მესაკუთრე ბატონ წერეთელს შორის. Და გახსოვთ, მათ შორის თავად ბატონ წერეთელმაც აღიარა, რაც იყო ამისი წინაპირობა, ეს ვთქვათ ყოფით ნიადაგზე კონფლიქტი, რომელიც მოყვა მისი მხრიდან საქართველოს პარლამენტის წევრის წინააღმდეგ შეურაცხყოფას. აი ეს მაგალითად იყო მოყვანილი, რომ პარლამენტის წევრი თავს დაესხა ჟურნალისტს, ესეთი რა ჟურნალისტია საუბარი, იმის გამო, რომ ის არის ჟურნალისტი. ეს ხო აბსოლუტური ცილისწამება საქართველოს პარლამენტის წევრის მიმართ. Და როდესაც ეს მოხდა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ტერიტორიაზე, და ძალიან კარგად იცის საელჩომ, რაც მოხდა სინამდვილეში, მათი ტერიტორიაზე იყო, მათი სამეთვალყურეო სათავო კამერების ქვეშ და ასე შემდეგ, და თავადაც აღიარა მაშინ ბატონმა წერეთელმა, რომ მას ჰქონდა თავდაპირველი კომუნიკაცია და იყო იქ გარკვეული, ასე ვთქვათ, ზღვარი გადასული და ამას მოყვა, და არაფერ შუაში ჟურნალისტიკა საერთოდ არ იყო, ხომ? Და მიუხედავად ამისა, სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ეს რომ თავს ამოყოფს, როგორც მაგალითი, რომ ჟურნალისტი ხდება თავდასხმა, ეს არის, რა თქმა უნდა, პირდაპირ მაგალითი, თუ რამდენად არასარწმუნოდ არის დამუშავებული გარკვეული მდგომარეობა და პირდაპირ ცილისწამება არის საქართველოს პარლამენტის წესებში. ეს თემა რო ამოვწუროთ და გადავიდეთ სხვა თემებზე. Ანუ კომისია არ შეიქმნება, ოცნება ამას მხარს არც ერთ შემთხვევაში არ დაუჭერს, როგორც ხვდებით, და თქვენი კოლეგები პარლამენტში გემუქრებიან, თუ სავიზო საქციებით სიაში ნომერ პირველი ხართ. მე
Ce nu se reagit, ca maglab, sau ce s-a interesat, se adresează randirii mei deputatului, Metzmo Martarom, aici Constituția Ilgoeva, da, se șemne, ca realizabilie parlamentului. Da, mi-am tot hari, da, ca să vină Gavim Euro. Rodesac, is deputate, opoziție, supăla, vinci X-Hedan, vinci X-Hedan, mobiliziva, X-Hedan, holodimito, rom, tavis droze, cartume odsneba, arda, cum a copila, mati, motchona, mandate, vișețcoet aze. Miro extraordinarul zoma se tocat procedurul dat, arda ce la relax titi, tunca tu mșalat gaupe bodi, reglamente de procedură, una și gocuit, așa e zoma, tu se supleam musuleba, arșe uțcuitet, tamit gada varcinet, cartul democratului institut, sa cartul parlamenti, da gada varcinet, mati amorcevle bismier, matus minceboli mandatebi. Ce în romașin, trebuie să rom ambo benrom, procedurul dat mihevit, sa se tocat, sa cartul trebuie să ce în romașin, matus da goge rebina. Dres, ისინი არც ერთი არის ხებოდა ქართულ პარლამენტში. Იქნებოდნენ ქუჩაში და რაც თავარია მათი ამორჩეული არ იქნებოდა წარმოუდგენელი საქართველოს პარლამენტში. Და რაც მნიშვნელოვანია, აი ეს ხალხი ვინც დღეს ამ კონსტიტუციას ვარღვეთ, მათ შორის ქალბატონი თამარ კორძაია. Მან საკონსტიტუციო სარჩელი შეიტანა, საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ, რომ ჩემი თავისუფლება ირღვევა, რომ არ მიწყვეტენ მანდატსო. Იცით რა მოხდა შემდეგ, საბოლოო ჯამში გამოიტანა ეს სარჩელი უკან და დღეს ალბათ მადლობელია თავის დროზე რომ საქართველოს საქართველოს ოცნება მოიქცა არაორდინალურად, არ შეუწყვეტ ამას მანდატი და ამით მოიქცა და მიიღო სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება. Ზუსტად ამასთან გვაქვს საქმე ახლაც. Ჩვენ სწორედ იმის გამო რომ სახელმწიფოებრივად ვიქცევით, სწორედ იმის გამო რომ ჩვენ წინ გვაქვს გადაწყვეტილება სტატუსთან, კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვაძლევთ მათ ამის საშუალებას, რომ მათ მოახდინონ ანტისახელმწიფოებრივი ასე ინიციატივის გატანა და მოახდინონ ჩვენი ევროპული ინტეგრაციისთვის გარკვეული ჩდილის მიყენება და ძირის გამოთხრა. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ხომ აი ახლა არის აპრილის თვე სრულდება, ხომ? Octombrie, იქნება შეფასება. Ai ყველა presă, tavi davane, bota, ai avut, tu ai cei cu una comisia, radru, daci, de bama, si, sapul, ce se nebare. Ყველა presă, tavi davane, hoț, hadia, rom, ez, garda emisora, șeknis, kide met polarizacijas, kide met radicalizacijas, kide met negativ, dristesris, negativ, sa informacijo, vels, da sabul, jam și da azianips, șvenis, ahem, cipos, interes, rom, mi-i vigot, candidati statusi, ez, hom, schadze, schadia, dres, hom, ყველა unda, vigot, dacă avem limit, rom, varcmonev, de eurocavșirs, rom, mi-i șet stoma, rom, le-i eurocavșir, da ușua, iubni și șarșan, dar rom, le-i ahiara, ianuaș, da. Rodesat sacme mediscome, colebebze, ai pacte, zloce, ambofte, da, ahme, scom, ai șarșan iunie, ahme, tu argui cu etul, da, candidati statusi, pacte, cels ianuarie, ahmočta, rom, imor, cu ecana sa sustrept, rom, ați mii romașini, candidati statusi, da, bari, ești ori scoa candidat cu ecana sustrept. Asta e rom, ce ne ha, una vicot, dacă avem bulimași, varțul, e eurocașii, se mai dau șase stoma, da, șase stoma, gamo sa sto rebeliari, ce ne varțul, e hvala sa sakartolo, im sa hureb, da, mașina sa im sa hureb, da, ahlac im sa hureb, sa mii os candidati. Statusi uprometiți. Ce e nehla, unde unde se vedeta, vei unde vedeta, eurocavșis. Rom, is 600, marto ima și chiar domnul Obdaro, ar mogți să ai candidat statusi, ar mogți tavar 600, ar da ușa eurocavșin, ar zis rom, ce e nerti n-a vedit ce am ugatova Ucrainei este Moldova. Mașii de sat zvarde lideri am same ulci. Te ești ce stăm la gamostor de srop. Cuen estrio romeli țar se vode. Estrio unda, chede vertical agdes. Amitune ecos dacă au vrutas opoziția, NGO sector, dacă au nasot amisa, dacă au vrutas hvela imit, rom cartuli. Sahemțipos, Europul, se ducă urmis, urmis, borblepși, Johi, Rogormir, acei leba, armata, Gzeli, Johi, Gaukalul, nimistul sunt și ei. Asta de mișnă, în secret, când am martlat, ase chance, Roma, în telian procesis, tavari, mizani, arisi, statusis, sabotaj, mă gândeam, garda, mi s-a imartul, gândis, când s-a dat, bebi, dam bolot, că e bizgan, mă lobași. Kide verti argumente, gamo, i cueta, rom, problema, aris, sara, tava, cagamo, dievo, comisia, ramet, istu, vinit, ho, sam, comisii, șekne, sta, ramiz. Naționalul Mozroba, stilul și apasos să se apartă sistem. Acum, dacă ar colga necenți gama uta, nu smas. Tia, chestia, ce faci, mi-o respecti, iar s-a dat șansă ce ni tana medrovit, revandele opoziției, și om de garoba. Am uzdat, zgamolo și dres, sacartuelos,
ყავს ყველაზე შემდგარი ოპოზიცია, რომელიც სინამდვილეში არის არა ხელისუფლების ოპოზიცია, არამედ საქართველოს ოპოზიცია. Და რატომ? Ერთი, თქვი, იმიტომ, რომ მათი პოლიტიკური დღისწესი რო შევხედოთ, რა თემებით ამწოვებენ მდგომარეობას, ყველა თემა არის გარედან შემოტანილი, არა და საკითხების მეტი რა არის საქართველოში, რომელზეც შეუძლიათ მათ რომ ააწყონ საკუთარი პოლიტიკური დღისწესი. Იქნება ეს სოციალური საკითხი, ეკონომიკური საკითხი თუ თუნდაც ნებისმიერი სხვა საკითხი, ხომ? Magram, ერთი რომ აყოლილი არიან და უყურებენ თავის უცხო პარტნიორებს და სიგნალებს, რომ საიდან იქნება მხარდაჭერა და მეორე, რაც გამოჩნდა დღეს. Და ეს არის ჩემთვის ყველაზე ცუდი სიგნალი სხვათა შორის. Ის, რაც მოხდა 2020 წლის არჩევნების შემდეგ, მაშინ, როდესაც 1%-იანი ბარიერის პირობებში 9 სუბიექტმა გადალახა ბარიერი და ამას უნდა გამოეწვია პლურალიზმი პარლამენტში და სინამდვილეში 8 სუბიექტი აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობის კოლგის ქვეშ და მისი სატელიტი და არა და ისე ქართული ნაციონალური მოძრაობა იყო. Რაღაც ამ პერიოდის განმავლობაში გარკვეული დაყოფა მოხდა რადიკალებად, მეტად კონსტრუქციულები, რომლებმაც საკუთარი დღისწესრიგი გაიჩინეს ზოგმა პარტიამ. Აი ხლაც ნახეთ, რომ როგორც კი რაღაც მომენტი გაჩნდა, კვლავ ყველა შეიკრიბა ნაციონალური მოძრაობის გარშემო. Აი ეს არის ყველაზე დასანანი, მე როცა უყურებ იმ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომლებმაც სცადეს გარკვეული პერიოდით დამოუკიდებელი დღისწესრიგის შექმნა, საკუთარი ელექტორატის და ამომრჩევლის დარწმუნება, რომ მომავალ არჩევნებზე მიიღონ უფრო მეტი შედეგი, დღეს ისინი თან გახარებულები, რომ აი ერთად ვართ და გაერთიანებული ვართ ვისთან? ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად არიან კვლავ ერთად გაერთიანებული და წეღან კანდიდატის სტატუსია. ეს არის სხვათა შორის სწორედ ის სიმპტომი, რომ ვერაფერს ვერ შეცავლობს. აი შემდგომრობის კიდე ერთი სიმპტომი ის არის, რომ ისინი ვერაფერს ვერ შეცავლობენ საკუთარი შეცდომებიდან. აი ეს ფანჩატური, სადაც იკრიბებოდნენ, დღეს ზუსტად იმ ფანჩატურის პირობებს დაუბრუნდნენ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის გარშემო არიან გაერთიანებული. კანდიდატის სტატუსი ახსენეთ წეღან და ამ საკითხზე მუშაობა. Octombrie, გასაგებია ოპოზიციის პოზიცია ზოგადად რა არის და რა ტიპის ჩართულობა იყო ამ ერთ წლის განმავლობაში, მაგრამ ოქტომბერში ოცნება პირნათელი იქნება ევროპელ პარტნიორებთან, როდესაც ამ ანგარიშის წარდგენის დრო მივა. ჩვენ ვთქვით კიდევაც, რომ თითქოს ბოლოში ვართ გასული, სხვათა შორის, აი დღესაც ტექნიკურ დონეზე, მათ შორის ჩემი კაბინეტის წარმომადგენლები, საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი, არის გუნდი შექმნილი, რომელიც დადის სხვადასხვა დედაქალაქებში, მათ შორის ბრიუსელში და ევროკავშირის ინსტიტუტებში და აქვს საუბარი სწორედ იმაზე, როგორ ხდება შესრულება რეკომენდაციების და აქვს ძალიან კარგი საუბრები და კარგი სიგნალები. Და ზეპირ, ასე ვთქვათ, გამოხმაურების დონეზე შეგვიძლია ვთქვათ უკვე, რომ რიგი რეკომენდაციებისა ევროკავშირის მხრიდანაც უკვე დანახულია როგორც შესრულებული, მათ შორის ისეთი, როგორც არის საარჩევნო რეფორმა მაგალითად, რომელიც ხშირად იყო ხოლმე კრიტიკის საკითხი, საარჩევნო რეფორმა, ანტიკორუფციული საკითხები, ორგანიზებული დანაშაული, გენდერული საკითხებთან დაკავშირებით, ომბუდსმენის არჩევის საკითხი და რიგი სხვა საკითხები, და სადაც დღესვე უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს რეკომენდაციები შესრულებული არის. Ორი საკითხი, დეოლიგარქიზაციაც, ჩვენ ფიქრობ, რომ ვენეციის კომისიისგან კი იყო დასკვნა, მათ შორის ზეპირი კომუნიკაციის დროსაც, რომ ეს პირველი გამოცდილებაა მათთვის ამ ტიპის კანონმდებლობაზე დასკვნის დაწერის, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ ის უკრაინული ვერსია, რომელიც ჩვენ თავდაპირველად ჰქონდა, ჩვენ ამ მეორე მისვლით, ასე ვთქვათ, იმდენად გამოუმჯობესეთ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მოდელი შევქმნით, ნახოთ რა იქნება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტებას რაც შეეხება, ამაზე რა საპირეებს აქვს? ამაზეც იცით, რომ სხვა შორის კენჩ საყრელ საკითხებში დავაბრუნეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს რაღაც უსასრულოდ იყოს თაროზე შემოდებული, იცით, რომ 30-ზე მეტი კანდიდატი, რომელსაც გაიარა გასაუბრება და ელოდება გადაწყვეტილებას და ნახოთ, მე მოუწოდოთ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომ აქაც გამოიჩინონ სითამამე და გადადგან პოლიტიკური ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს ჭირდება ჩვენს ქვეყანას, რომ შეთანხმებული იქნას ხუთი კანდიდატი, ვინც შეიძლება არჩეული იქნას იუსტიციის საბჭოს წევრად. ასე რომ ნახოთ, მე იმედი მაქვს, რომ საგაზაფხულო სესიაზე ამას შევძლებთ და აღმოჩნდება ოპოზიციაში კიდევ ერთხელ ყველა, აი ეხლა ხელმეორედ გაივლის და შეიძლება ეს გარკვეული, რა თქმა უნდა, იგივე კინოს, ალბათ თავადაც მიხვდები, რომ იგივე კინოს უყურებენ, ისევ იმ ფანჩატურში შედან, სადაც მაშინ დასხდნენ ნაციონალური მოძრაობის გარშემო. დღეს, აი ეს დღეები, რომ ძალიან უხაროდათ ეს სოლიდარობა, იმ ფანჩატურის სოლიდარობა აქვს სინამდვილეში დღეს. ამ ფანჩატურის იდეა მაშინ რა იყო? იყო, რომ რაღაც თითქოს რაღაც მიზანი ჰქონდათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ბევრი მიხვდა, რომ ეს მიზანი იყო საქართველოს წინააღმდეგ მიზანი, ეს მიზანი იყო ის, რომელიც ჩვენ ხალხს და ჩვენ ეროვნულ ინტერესებს არ შედის. Და დარწმუნებული ვარ, რომ იქაც კვლავ ხელახლა გააცნობიერებენ
და მიუდგებიან ამ საკითხის პასუხისგებლობით. Ჩვენ ყველანი ვაცნობიერებთ, რომ მხოლოდ 12 რეკომენდაციაზე არ იქნება დამოკიდებული კანდიდატის სტატუსის მიღება არ მიღების საკითხი. Აი ეს პოლიტიკური ფაქტორები, რაზეც არაერთხელ გვისაუბრი ამ სტუდიაში, წეხომ არ იცვლება, არის რამე პოზიტიური დინამიკა ამ ხრივ. Ვნახოთ, ამიტომ არის, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ შანსები არის 50-50-ზე და რატომ? Იმიტომ, თუკი გადაწყვეტილება მიღებული იქნება, და დამსახურებაზე დაყნობით და იმაზე დაყნობით თუ ვის აქვს უფრო მეტი პროგრესი, რა თქმა უნდა საქართველოს იმსახურებს არამხოლოდ კანდიდატობას, არამედ საქართველოს იმსახურებს უკრაინასთან და მოლდოვასთან თანაბარ მოპყრობას. Თუმცა იმავეს იმსახურებდა საქართველო და გამოჩნდეს ობიექტურად იანვრის ანგარიში ევროკომისიის თავად, რომ ივნისშიც იმსახურებდა ამას, მაგრამ სამწუხაროდ სხვა ფაქტორების გამო მიიღეს სხვა გადაწყვეტილება. Ამიტომ, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში ჩვენ ხანდახან რაციონალური მარცვალი შეიძლება ვერ დავინახოთ. Ამიტომ, რა თქმა უნდა, ამის გამო არის 50-50-ზე გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებული შანსები, ვინაიდან პოლიტიკურ ფაქტორს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. Ჩვენ ვაკონტროლებთ, რა თქმა უნდა, იმას, რომ ჩვენი ასე თქვა დონე დაახლოებისა ევროკავშირთან იყოს ი დარჩეს ისევე მაღალი და წინ ვიყოთ ისევე როგორც ადრე ვიყავით წინ და ეხლაც ვარ წინ უკრაინასთან, მოლდოვასთან, ბოსნია და ჰერცეგოვინასთან შედარებით, რომელიც ეხლა დეკემბერში მიიღო კანდიდატის სტატუსი და ვიყოთ წინ ისევე როგორც სხვა მაჩვენებლებით ევროკავშირის წევრ ქვეყნებსაც კი უსწრებთ. Корупციის მაჩვენებლებით ეხლა სასამართლოს კორუფციას საუბრობენ. 11 ქვეყანას ევროკავშირისას უსწრებთ. Საიდან მოდის ეს შეფასებები, თუკი ასე არგუმენტების გარშე შეიძლება დაბრალება კორუფციისა, ხომ? ამიტომ ჩვენი წილი პასუხისმგებლობის არის, რომ ინსტიტუციურად სამართლებრივად ვიყოთ ლიდერები და დავრჩეთ ამ ლიდერებად, როგორც ვართ. Პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ჩვენ გავლენას ვერ მოახდენთ და ეს სულად არის დამოკიდებული იმაზე, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყოს კეთილს ინიციერი. Რა შეეხება, ნუ დრო ცოტა გრჩება, ამიტომ რამდენიმე თემა კიდევ უნდა მოვასწროთ კეზერაშვილთან დაკავშირებულ საკითხს. ოპოზიციის რადიკალური ნაწილი პირდაპირ დაფინანსებით არის მასთან მიბმული, BBC-ის ფილმი ალბათ თქვენც ნახეთ. Მოდით ვისაუბროთ ამ თემაზე, რა არის თქვენი შეფასება, როგორ ხედავთ ამ პროცესის განგრძობადობას? Უპირველეს ყოვლისა მინდა თქვა, რომ მე გაოცებული ვარ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის გამოქომაგებით დავით კეზერაშვილის მიმართ. ეს გამოქომაგება იყო? თავისთავად მე სხვანაირად ეს ვერ აღვიქვი. Რა დამატებით ინფორმაციებზია საჭირო საუბარი, ეს საკითხი კონცენტრების გვერდზე რომ გადავდოთ, ამ ადამიანის წინაამდე არსებობს სისხლის სამართლის განაჩენი. კონცენტრებს კონცენტრებათ, მაგრამ ქართულ ჯარს დადასტურებულად, იმ ჯარს, რომელიც ამერიკელ ჯარისკაცებთან ერთად იბრძოდა ავღანეთში, იმ ჯარს ამ ადამიანმა მოპარა 5 მილიონი ევრო დადასტურებულად. ეს ვიცით ყველამ. Და მათ შორის ეს ვიცით, რა თქმა უნდა, ისინი ჩვენო პარტნიორებია. რა უარყოფაზე და რა დამატებით გამოძიებაზეა საუბარი. დღეს დავით ხეზერაშვილი საჯოს უნდა იხდიდეს ქართულ ციხეში. Და იმის გამო, რომ მას აქვს მფარველობა, ის არის თავისუფალი, გადაადგილდება ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. არ ვიცი კიდე სხვა რომელ ქვეყნებში გადაადგილდება, მაგრამ ფაქტია, რომ მას აქვს გარკვეული მფარველობა. Და ამ ფარველობის გამო იგივე ფარველობა, რომელიც ქონდა მიხეილ სააკაშვილს, ამ ფარველობით ის აფინანსებს საქართველოში საკუთარი აღიარებითვე პოლიტიკურ პარტიებს, მრავლობით რიცხვში, არასამთავრობო სექტორს, მედიას და ის აფინანსებს საქართველოში არეულობას. ისევე როგორც ამას აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი. Და ამაზე ჩვენმა უცხოელმა პოლიტიკოსებმა და ევროპელმა პოლიტიკოსებმა და არამხოლოდ ევროპელმა პოლიტიკოსებმა ერთი ცუდი საქმე ქართულ ხალხს უკვე გაუკეთეს, იმით რომ ინახავდნენ თავისთან მიხეილ სააკაშვილს, არ გადასცემდნენ ქართულ მართლმსაჯულებას და დაუშვეს ის, რომ საქართველო მიიყვანეს დაპირისპირების ზღვრამდე, როდესაც მიეცა სააკაშვილს იმისი ასე ვთქვათ, ენერგია ან мотиваცია, რომ შემოპარულიყო საქართველოში არჩევნების წინა დღეს და აქ არეულობა მოეწყო და კიდე ერთხელ რომ არა ჩვენი უსაფრთხოების სამსახურის პროფესიონალიზმი. რა იქნებოდა დღეს საქართველოს ქუჩებში, თბილისის ქუჩებში, ვისი ტანკი იდგებოდა ამ ქუჩებში და ვისი ავტომატი გაისროდა, ეს საკითხავი იქნებოდა, რა არეულობა იქნებოდა. ხო ვიცით, რომ ეს იყო მისი мотиваცია, ანუ არჩევნების წინა დღეს რომ შემოიპარები ადამიანი, ხო? და ამის და მიუხედავად რა ჯილდოების გადაცემა რომ მიდის და კიდე გამოქომაგება მისი და მეორე რომ მიდის გამოქომაგება ეხლა დავით კეზერაშვილის, რომელმაც
ჩვენი ბიუჯეტი ხომ გამოხრა და გამოხრა ქართული ჯარის და შემდეგ პენსიონერებსაც მიადგა და ამით აფინანსებს და ნუ აღ ამის გამართლება რომ ის ამერიკისელს არ ქონია ეს პოზიცია აი BBC-სა და საქართველოს მართლმადიდებლობის სისტემის რაღაცნაირად შედარების თვალსაჩინო ხო ჩვენ საზოგადოებაშიც ბევრმა გაიოცა BBC-ს ასე ვთქვათ ეს ფილმი და ავტორიტეტი და არავის დიდი ყურადღება არ მიუქცევია სასამართლოს გადაწყვეტილებებს ხო აი ეს დამოკიდებულება თქვენ როგორ აფასებთ სიმართლე გითხრათ რა შეიძლება BBC-ს ის რეპორტაჟ ჩემთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩემთვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია და ამაზე გაცილებით მეტად მნიშვნელოვანია ქართული სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი. იმასთან დაკავშირებით, რომ აგვისტოს ომამდე 8 თვით ადრე ამ ადამიანმა 5 მილიონი ევრო დადასტურებულად მოპარა იმ ჯარისკაცებს, რომელიც 8 თვეში იყვნენ შემდეგ ომში და გაუშვა მათ შორის მან როგორც თავდაცვის მინისტრი ან ისინი ომში. და მანამდე 8 თვით ადრე 5 მილიონი მოპარა და შემდეგ გაუშვა ომში. აი ამ ადამიანის მიმართ ნებისმიერი მაგრამები, კი მაგრამები და ასე შემდეგ დაუშვებელია. ნებისმიერი წინადადება დავით კეზერაშვილთან დაკავშირები, რომელიც არის რომ კი შეიძლება თუმცა და ასე შემდეგ არის მისი გამოქვეყნება მოგება. ყველა წინადადება დავით კეზერაშვილთან დაკავშირებით უნდა სრულდებოდეს მათ შორის უცხოელი დიპლომატების მიმართ, რომ ის არის დამნაშავედ ის უნდა საშიშო სიხდიდეს ქართულ მართლმსაჯულებაში და კიდევ ერთხელ ის რომ დღეს დავით კეზერაშვილის სხვადასხვა ევროპული დედაქალაქიდან კაფეებში ხან NGO სექტორის წარმომადგენლებს ხვდება ლონდონის კაფეებში ხან ხდება სხვადასხვა ყოფილ ჩინოვნებს ასე ვთქვათ და გასაგებია რასაც გეგმა მინიქიდან ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი და კიდევ ერთხელ თუ ვინმე თავისთვის ქართული ხალხის მეგობრად მეგობრობის ნიშანი არის ქართული ხალხის წინააღმდეგ დანაშაულის ჩამდენების გადმოცემა ქართული ხალხისთვის რომ მართლმსაჯულება აღსრულდეს და არა მათთვის ხელის დაფარვა. ხალხისთვის ამ გადასახედიდან საინტერესოა როგორ გამოიყურება ევროპარლამენტის რეზოლუცია, სადაც კეზერაშვილი სწორედ მედია დევნილ მედიამფლობელად იყო მოხსენილი. დიახ, და აქ მეორე ასპექტსაც გავიხსენებ რეზოლუციასთან დაკავშირებით და უნდა ვთქვა NGO სექტორთან დაკავშირებით ერთ-ორი სიტყვა. სამი რეზოლუცია იყო ივნისიდან მოყოლებული ევროპარლამენტის, რომელიც თითოეულ რეზოლუციაში იყო ფაქტების დამახინჯება, ცილისწამება, დაბრალება, იქნებოდა ეს კეზერაშვილთან დაკავშირებით, იქნებოდა ეს კრემთან კავშირებზე დაკავშირებით, იქნებოდა შეფასება რომ მიხელ სააკაშვილი თუმრე კი არ შემოიპარა, დაბრუნდა თავის სამშობლოში და ასე შემდეგ. აი ყველა ამ შეფასებასთან დაკავშირებით. პირდაპირ დეზინფორმაცია საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენთან არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც იღებენ უცხოურ დაფინანსებას იმისთვის, რომ ებრძოლონ დეზინფორმაციას. და უპირველეს ყოვლისა ქართული ასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს წინააღმდეგ დეზინფორმაციას უნდა ებრძოდეს, ხო? რომელიმე NGO ხსმენიათ, რომ რომელიმე ეს ერთ-ერთი რომელიმე ამ რეზოლუციიდან გაეკრიტიკებინოს თუნდაც იოტის ოდენად. არც ერთი. რატომ? იმიტომ საბოლოო ჯამში თუ ჩახედავთ და ამაზე ქონდა ჩვენ საუბარი. ეს NGO-ები ფინანსდებიან შემდეგ იმ წყაროებიდან, რომელშიც ევროპარლამენტარები არიან ჩართულები და აფინანსებენ, სხვადასხვა ევროპული თუ ამერიკული წყაროებიდან და ეს არის, როცა ჩვენ საუბრობდით გავლენებზე. თავის დამფინანსებაზე რა თქმა უნდა არაფერს არ იტყვიან. ზედმეტ სიტყვას ვერ დააცენებ თავის დამფინანსებაზე, იმიტომ არის რომ ახლა არავინ არ ეკომაგება ქართულ მართლმსაჯულებას და სასამართლოს, იმიტომ რომ უნდა დამფინანსებლების წინააღმდეგ თქვა, ხო, რაღაცა. მე ის მიკვირს, რომ არ მიკვირს მე ეს NGO-ებისგან, ვინაიდან მათ თავისი ვალდებულებები აქვთ დამფინანსებლების წინაშე. მე მიკვირს ეს პარტიებისგან, რომელსაც თავისი ვალდებულებები ქონდას მოქალაქეებს წინაშე, თუმცა აქაც არ არის გასაკვირი, ვინაიდან აქაც სქემები არის, ვიცით, ყალბი NGO-ების ვალდებულებები აქვს დამფინანსებლების წინაშე. დროა ასე შემდეგ რომელიც ყალბი NGO-ების შექმნილი და პირდაპირ უხეშად მიდის ამერიკული და ევროპული დაფინანსებები პარტიულად. მადლობა, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი იყო ჩვენ სტუმარი. მადლობა ინტერვიუსთვის.